მიუხედავად, ანუ მეოთხე დონეზე მუშაობს ორი ადამიანი. პირველ ადამიან დონეზე გამოცხადება თქოს თქვენ კარგი რამე ძალით. რას უფრო მაღალი რანგია სახელმწიფო მოხელეს და მაღალი მოთხოვნებია მისინაში წაკენებული, შესაბამისად ეს მოთხოვნები დეკლარირებულიც იქნება დოკუმენტალურად, რომ მას მაღალი კლასი თქოს. და თურმე ამის საჭირო 4 წელი სწავლა და 6 წელი სწავლა და 12 წელი გაჭირდება სწავლა. თურმე ერთხელ აპარაკი გერმანულ გამოცხებს და გადიხარ საკვალიფიკაციო. რამდენად უფრო მართებული არ ჩემი აზრით, უფრო მართებულიც იქნებოდა, რომ უმაღლეს სასწავლებელი ყოფილიყო ჯერ. პირველი ივლისიდანვე ეს კანონი შედის ზალში. ეს შეხებაში მოდის 115000 კაცი პირდაპირ ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის პირადად ეს ტრენინგი და ამ ტრენინგისგან მე მივიღე ძალიან დიდი ინფორმაცია ამ საჯარო მოხელეების შესახებ და ასევე ძალიან დიდ მადლობას ვუხდი ყველა იმ ადამიანს, რომელმაც ამ შეხვედრაზე დასწრების საშუალება მოუწია და მე პირადად ამ საჯარო მოხელეების საქმიანობას ვადევნებ ხოლმე ასევე თვალს და ვთვლი, რომ ვარ აქტიური მოქალაქე და მე ჩემი მომავალი კარიერის განსაზღვრისა ის და მოქმედებების აწყობისათვის ასე ვთქვათ, ვთვლი რომ დამეხმარება ეს ტრენინგი. ორი კვირის მანძილზე შეხვედრები საქართველოს ყველა მუნიციპალიტეტებში ეწყობა შეხვედრები ახალგაზრდებთან, დღეს როგორც შეხედეთ ჩვენ ახალგაზრდებთან ქონდა შეხვედრა დაინტერესებულ პირებთან, კლუბებთან, ქალთა კლუბებთან, რაც შეიძლება საზოგადოების ფართო ფენებთან, რომ გავაგებიოთ საჯარო მოხელეთა რეფორმა მიმდინარეობს, რა მოლოდინები უნდა ქონდეთ მათ, კანონი ახალ მოთხოვნებს აყენებს, როგორი ეს ახალი მოთხოვნები ძალაში შედის მით უფრო კანონი 1 ივლისიდან და საქართველოს 115000 საჯარო მოხელეა და ეს კანონი რა თქმა უნდა მათ ცხოვრებაზე ძალიან რეალური და კონკრეტულ ზემოქმედებას იქონიებს. ამიტომ ეს მოლოდინები არ უნდა იყოს სრო და ილუზიური მოლოდინები და ამ შეხვედრების მიზნებია რომ ძალიან კონკრეტულად, ძალიან ცხადად გავარკვიოთ კანონის მოთხოვნებში და იმ მოლოდინებში რაც წინაშეც ისინი 1 ივლისიდან დადგებიან.